ჩვენ აღმოჩნდით თუ ზოგადად ვიტყვით რა პოლიტიკური ტიპის რა სისტემა არის ეს არის ალბათ ის რეჟიმი რომლის აშენებას ძალიან უნდოდა წინა ხელისუფლებას მაგრამ ვერ მოახერხა როგორც შეიძლება საგარეო ფაქტორების გამო ასევე შეიძლება მაშინდელი ოპოზიციური სპექტრის გამო ვერ მოახერხა დღეს ჩვენ მივდივართ კლასიკური ავტორიტარული არა დიქტატორული რეჟიმისკენ ბევრი შემეკამათება ვიცი და ხშირად უთქვიათ ხოლმე ჩემთვის რომ აი ჩვენ არ მოგწონს დღევანდელი ხელისუფლება მაგრამ მოდი წინას ნუ შეადრი არ ვადრი რა თქმა უნდა შეიძლება ბევრი სფერო არის სადაც შეიძლება ჩვენ ვთქვათ რომ წინა ხელისუფლება უარესად იქცეოდა მაგრამ გაჩნდა ასევე ბევრი სფერო სადაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ გაასწრო არა მარტო წინა ხელისუფლებას არამედ მნიშვნელოვნად დაუახლოვდა საბჭოთა პერიოდს მაგალითად აი ხა თქვენ იცით ის კანონი რომ მიიღეს რომლის მიხედვითაც სისხლის სამართლის სასჯელი წესდება ხელისუფლების არალეგიტიმურად აღიარებაზე თქვენ თუ იცით ვინ იყო ბოლო ორი ადამიანი ვინც გაასამართლეს ამ მუხლით ესენი იყვნენ ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა მაშინდელი სისხლის სამართლის კოდექსში არსებობდა მუხლი ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა რომელიც ითვალისწინებდა სისხლის სამართლის სასჯელს წინა ხელისუფლების დროს მე და ძალიან ბევრი შენი რესპონდენტი ვიყავით ინგა ადამიანები რომლებიც მინიმუმ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ ჩვენ არავინ არ ვაღიარებდით სააკაშვილს ლეგიტიმურად 4 წლის მანძილზე 4 წელიწად ნახევრის მანძილზე არც ერთი ადამიანი რა თქმა უნდა ამ ბრალდებით არავის არ დაუჭერია. საპარლამენტო მანდატებზეც უარი თქვა მაშინ ოპოზიციამ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორად მინდა გამიგონ, ეს არ ნიშნავს, რომ იმ ხელისუფლებას თავისი იმდენი ცოდვა აქვს, რომ დავიწყოთ, მაგრამ კონკრეტულად თუ საუბრობთ ახლა აი ამ ბოლო ცვლილებებზე, მათ შორის იგივე ტროტუარზე დგომასთან დაკავშირებით ამ შემოღებულ სანქციებზე და ასე შემდეგ, ზოგიერთი ცვლილება არა მარტო წინა ხელისუფლებაზე უფრო დიქტატორული არის, არამედ აი გაგანია ბრეჟნევის დროინდელი საბჭოთა კავშირის პირდაპირ ანალოგია არის და ამიტომაც ის ხალხი, ვინც გულწრფელად სააკაშვილს იმის გამო ებრძოდა, რომ თავისუფლება უნდა და მაშინ პროტესტი უნდა ქონდეს დღევანდელი ხელისუფლების მიმართაც. თუ დღევანდელი ხელისუფლების მიმართ არ ქონდა პროტესტი, ნუ მაშინ გამოდის, რომ მაშინ და ბევრი იყო ასეთიც, რა თქმა უნდა, რომელიც რაღაცა თავისი კერძო ინტერესები და კერძო კონფლიქტები ყველას ქონდა, მაგრამ დღეს ჩვენ ნამდვილად ვართ და სხვა შორის ბევრს ქონია ინგა, ახლა თქვენს ანონსშიც უყურებდი, რომ რუსული ტიპის დიქტატურა და ასე შემდეგ. რუსეთში არაერთხელ ვარ ნამყოფი, მინდა დაგარწმუნოთ, რომ რუსეთში არის მეტი დემოკრატია, ვიდრე არის დღევანდელ საქართველოში. ჩვენ რაღაცა თლაჩდილ კორეის თუ არა, აი აზიური ტიპის დიქტატურა არის ეს, სადაც შეიძლება ვერ მოახერხოს ივანიშვილის რეჟიმმა ეხლა რას კანონებსაც იღებს ამის რეალიზაცია, მაგრამ აი კონკრეტული მაგალითი მოგიყევით ახლა ყველა კანონს საერთოდ არ შემოყვე, აზრისთვის რომ ხელისუფლება არის არალეგიტიმური ციხეში ადამიანის ჩაცმა ეს ჩრდილო კორეის გარდა მეორე ქვეყანა იქნება საქართველო. რუსეთში ამის გამო ციხეში არ სვავენ. შესაძლებელია შენი აზრის გამო არ გაღიარებ და პარალელებს ავლებდით და წინა ხელისუფლების დროს ოპოზიცია მანდატები დაყარა და პარლამენტში არ შევიდა არ გაღიარებთო, მაგრამ არავის არ დაუჭერია და უფრო მეტიც არავის არ მიუღია. ხო, ის კანონები, რომლითაც მაშინ კახა, როდესაც თქვენ საპროტესტო აქციებზე ერთ-ერთი მთავარი ფიგურა იყავით ხოლმე, არავინ არ მოსულა და აქ რატომ დგახარ პარლამენტში რატო შიმშილობ ტროტუარზე რატო დგახარ რატომ არ მაგარებ ამის გამო ციხეში მაგ კანონზე გეტყვი ინგა მე ხა ჩემი პროფესიით ადვოკატი ვარ და მაშინაც და ეხლა ძალიან ბევრ პროცესზე მიწევს გამოსვლა მაშინ მიიღო ხელისუფლებამ კანონი რომლის მიხედვითაც დაწესდა აქციებზე მთელი რიგი შეზღუდვები წინა ხელისუფლების დროს რაღაც 20 მეტრზე ახლოს მისვლა იგრძელებოდა პარლამენტთან და ასე შემდეგ მე ეს პროცესი მაშინ საკონსტიტუციო სასამართლოში მოვიგე დღეს გამორიცხული არის რომ დღევანდელ ხელისუფლებას დღევანდელ საკონსტიტუციო სასამართლოში რაიმე მოუგო, იმიტომ რომ იქ ყავთ დასმული მაანა კობახიძე, ევა გოცირიძე და პირდაპირ ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დანამატი. ეხლა თუ ვილაპარაკებთ სხვა სასამართლოებზე, რა თქმა უნდა, კატასტროფა ხდებოდა მაშინაც და ეხლაც, მაგრამ კონკრეტულ სფეროებზე თუ ვილაპარაკებთ, საკონსტიტუციო სასამართლოში სხვა შორის არა მარტო ეგ პროცესი. არ ვიცი, გიორგი პაპუაშვილის დამსახურება იყო თუ ვისი დამსახურება იყო, პროცესი მოუგეთ ხელისუფლებას თან პოლიტიკური შინაარსის. დღეს გამორიცხული არის ხა უამრავი კონსტიტუციური სარჩელი დღესაც მიმართავთ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს ეს არის თავიდან ბოლომდე უშიშროების კონტროლირებადი ორგანო რომელსაც აქვს დამოუკიდებლობის უფრო დაბალი ხარისხი ვიდრე ქონდა წინა ხელისუფლების დროს სასამართლოები რომ ახსენეთ იმ სხვა სასამართლოებში რომელი მოსამართლებიც იღებდნენ იმ საშინელ გადაწყვეტილებებს რის გამოც მე თქვენ მაშინდელი ოპოზიცია ქუჩაში საპროტესტო აქციებს აწყობდით ეს ხალხი კი არ დაიმეგობრა პირდაპირ შეისის ხორცსა ქართულმა ოცნებამ მურუსიძის თამად სახელებით და გვარებით ვიცნობ და ყოველდღე უყურებ ამ ადამიანებს საქალაქო სასამართლოში, სააპელაციო სასამართლოში და ბევრგან. კი, სამწუხაროდ ესეა. კახა, უბრალოდ იმისი თქმა მინდა რომ ზოგან თუ მაგალითად
მაგალითად საერთო სასამართლოების სისტემაში ვითარება მეტნაკლებად იგივე დარჩა, მოგიყვანეთ მაგალითად კონკრეტული მაგალითი, სადაც არის ბევრად უარესი. დღევანდელი საკონსტიტუციო სასამართლო არის ბევრად უარესი, ვიდრე იყო 15 წლის წინ. და აკრძალავს კიდეც ოპოზიციას, წინ გვაქვს ეს ამბავი. წეგან საუბრობდი იმაზე, რომ აი სულ ცოტა ხნის წინ, 1 საათის წინ, სუსი დატოვა 6 საათის განმავლობაში, რომ გამოკითხვაზე იჯდა ყოფილი ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი. ყოფილი პრემიერი არის ციხეში. ფარცხალაძეს რაც ჭირს ხედავთ. ლილუაშვილი არის ციხეში, მინისტრები ციხეში. სავარაუდოდ ეს გამოკითხვა 6 საათიანი, იმაზე უნდა მეტყველებდეს, რომ კიდევ ბევრ საქმეზე მიდის გამოძიება. თქვენ რითი ხსნით რეალურად ამ ამბავს, რაც ახლა ქვეყანაში ხდება? ანუ ძველები მთლიანად უნდა ჩაირეცხონ და ამას ყველაფერს აკეთებს ივანიშვილი კობახიძის ხელით რატომ? ბევრი რამდენიმე სხვადასხვა ფაქტორი უნდა შეიძლება იყოს ინგა, უბრალოდ ლევან დავითაშვილთან მიმართებაში ვიტყვი, მე ამ ადამიანს არ ვიცნობ, არადროს არ შეხვედრი ვარ, მაგრამ როდესაც გქონია ხოლმე მეგობრებთან მსჯელობა, ეს იყო ჰომო საპიენსის ჯიშის ერთ-ერთი უკანასკნელი წარმომადგენელი ხელისუფლებაში. ადამიანი ზრდილი, გონიერი, რაღაცა გიჟური ფრაზებით რო არ გამოდიოდა, როგორც დამახასიათებელი არის მაგალითად, რა ვიცი, თუ კობახიძე, თუ წლუკიანი, აგერ კირცხალიას უყურებდი რამოდენიმე წუთის წინ, ესე იყო რაღაცა კულტურისა და ეთიკის სფეროდან გასულები არიან. ლევან დავითაშვილი იყო აშკარად ანაქრონიზმი ამ ხელისუფლებაში. ის იყო ძალიან კორექტული, ზომიერი, გაწონასწორებელი და უკვე ამის გამო იყო ის მიუღებელი ამ ტიპის რეჟიმისთვის, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც კობახიძე გახდა პრემიერი. მეორე ფაქტორი, რა თქმა უნდა, ეხა ჩვენ ღარიბაშვილის საქმეზეც გქონდა მსჯელობა, სხვა შორის ღარიბაშვილს მე შენთან როდესაც ვიყავი ბოლოს მოუწოდე, არ დამიჯერა და ვიტყვი შეიძლება ეწყდოს, მაგრამ ღირსია. აი ხა რასაც უკეთებენ, ღირსია, იმიტომ რომ თავს თუ დაუხრი ამ რეჟიმს, აი ესე გადაგივლიან თავზე. უნდა ამოიღო მას ხმა და გაებედა იმდენი, რამდენიც გაბედა ირაკლი ოქროაშვილმა, ეგეც შენ ეთერში მოხდა. სხვანაირად ეხა რომ 5 წელიწადს მოგიჯდით და ჩუმად იყავი, მაშინ ღირსი არის ის, რასაც იღებს და არის რა თქმა უნდა ფინანსური თემები. და რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ ხელისუფლებას ხანდახან მეცინება კიდეც როცა ამბობენ, რომ პროდასალური თუ პრორუსული. ამ ხელისუფლების მთავარი პრო ეს არის ფინანსურ ოლიგარქიული სისტემა. ბიძინა ივანიშვილს არ აქვს სენტიმენტები არც ერთი საგარეო ვექტორის მიმართ, მას აქვს სენტიმენტები მხოლოდ ფინანსური ნაკადების მიმართ. და ვიცით, რომ არსებობდა ფულის განაწილების არაფორმალური სისტემა, რომელიც ახლა მოვიდა ახალი კლანი და მიმდინარეობს პირდაპირ ახლა მე თუ გავიგე შენ ჩემზე ადრე გაიგებდი ვიდრე დააპატიმრებდნენ დაუშვათ იმ მიქაუტაძეს და ვიდრე რიჟვაძის ინციდენტი მოხდებოდა მინიმუმ 2-3 კვირით ადრე ქალაქში ციფრები სახელდებოდა ვის რამდენ მილიონს თხოვდნენ. იგივე თემის გაგრძელება არის ახლა რომ ფინანსური ნაკადები რომელ სამინისტროშიც მიედინებოდა და იცი ახლა რომ შეჩერებული არის შენ ჰესების და სხვა ტიპის ელექტროსადგურებზე ნებართვები ეს შედიოდა დავითაშვილის უწყებაში ანუ ვიღაცა ფიქრობს რომ აქ გაკეთდა 400 მილიონი, ოფშიაქში უნდა მოეტანათ 300 მილიონი და აბსოლუტურად არაფრით არ განსხვავდება ის განხილვები, რომელიც ახლა მიმდინარეობს ივანიშვილის სოლოლაკის რეზიდენციაში, იმ განხილვებისგან, აი რომელიც გვინახია რუსულ კრიმინალურ დრამებში, რო დაждდებიან იქაური ქურდები და არჩევენ. აი თითქოს რაღაც რუსული 90-იანი ნებისმიერი ახლა რუსული იგა რუსულზე არ ვაკეთებ აქცენტს, კრიმინალურზე უფრო ვაკეთებ, რუსული ფილმები კრიმინალური შეიძლება მეტი გვინახიათ, რომ სიცილიელი მაფიოზებიც ასე განიხილავენ, როდესაც განიხილავენ, ეს არის მაფიოზური გარჩევა. იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად, როდესაც ამბობენ, რომ მაგალითად ვიღაცამ რაღაცა თანხა მოიპარა, აი მაგალითად ბევრი კოცი ეთერს მიღმა, იმიტომ რომ ეთერში რავი, კოცი მე მგონი ბოლოს არავის არ უნახია. აღარ გახსოვთ, მაგრამ ეთერს მიღმა ისინი ამბობენ, რომ რა, აბა რიჟვაძემ არ უნდა დააბრუნოს ის ფული, ან ღარიბაშვილმა არ უნდა დააბრუნოს და კი ბატონო, უნდა დააბრუნოს, მაგრამ ვინმე თხოვს, რომ მათ ბიუჯეტში დააბრუნონ ფული? ესეთი ბრალი ხომ მათ წარდგენილი არ აქვს? სად მიდის ეს ფული? ხო, ესე იგი სად აბრუნებენ? ოფშიაქში აბრუნებენ. ეს არის ალბათ მე იმედი მაქვს ძალიან რომ დადგება ის დრო, როდესაც ქვეყნის გენერალური პროკურორი მთელ ქართულ ოცნებას, მთელ პარლამენტს და მთელ მთავრობას წაუყენებს ამ ბრალს, რასაც ქვია ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობა, რომ არსებობს შავი სალარო. რიჟვაძეს თხოვენ ფულის დაბრუნებას, მიქაუტაძეს თხოვენ ფულის დაბრუნებას, ღარიბაშვილს თხოვენ ფულის დაბრუნებას და შეიძლება ეხლა უკვე დავითაშვილსაც თხოვენ დაბრუნებას შავ სალაროში. იმიტომ რომ არც ერთ მათგანს ბრალი წარდგენილი არ აქვს იმაში, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაიტაცეს ფული. სხვა შორის ღარიბაშვილს რა ბრალიც წაუყენეს, წმინდა სისხლის სამართლებრივი თვალსაზრისით საერთოდ კომედია არის დეკლარაციის არასწორად შევსებისთვის, კანონი ითვალისწინებს სანქციას რაღაცა 500 ლარის ოდენობით. ანუ ჩვენ ხვდებით ძალიან კარგად, რომ არა მარტო ხვდებით, არამედ ეს ნახევრად ოფიციალურად არის ნათქვამი, რომ არსებობს შავი სალარო,
ოფშიაკი, როგორც უწოდებენ ასე ვთქვათ, კანონიერი ქურდების სამყაროში, რომელშიც ყველა სამინისტრომ, ყველა გუბერნატორმა, ყველა მსხვილმა ბიზნესმა უნდა შეიტანოს ფული და ეხლა კობახიძე უბრალოდ დაждდა და ანგარიშობს, რომ აი აქ რომ უნდა შემოსულიყო ამ სამინისტროდან 100 მილიონი, შემოვიდა 30 და დარჩენი 70 მოიტანეს. ყვევენ სად არის? კი. ვის ჯიბეში? კახა, აი